საზოგადოებათა ბანკების აზრით, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ზრდა მოსალოდნელი იყო, რამდენადაც ეროვნული ბანკის განცხადებით ის განაგრძობდა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას მანამ, სანამ ინფლაციაზე გაცვლითი კურსის წნეხი არ მოიხსნებოდა. ასევე 111.400 მსესხებელს და მოხმარებას რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი გაეზრდება. გიორგი კეპულაძე, საზოგადოებათა ბანკების ხელმძღვანელი, გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, გამარჯობა, მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბექა, მოგესალმებით მაყურებლებს. გიორგი, მოსალოდნელი გასაგებია, რა თქმა უნდა, მოლოდინები არსებობდა განაკვეთის ზრდასთან დაკავშირებით, თუმცა მოლოდინები იყო მის შენარჩუნებაზეც 8.5%-ზე, მაგრამ იყო თუ არა მოლოდინი, რომ 0.5%-ული პუნქტით გაიზრდებოდა, თუ მაინც შედარებით, ასე ვთქვათ, რბილი იქნებოდა ეროვნული ბანკი ამ გადაწყვეტილებაში? პრინციპში ასეც ზრდას ველოდით, ეს მოსალოდნელი იყო, რადგან მე რეფინანსირების განაკვეთის ზრდა დაანონსებული იყო ჯერ კიდევ სექტემბრიდან, მოგეხსენებათ, საგანგებოს ხდომაც კი ჩაატარა ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის და მთლიანობაში ბოლოს 60 თვეში 2.5%-ით გაიზარდა რეფინანსირების განაკვეთი, გამკაცდა მონეტარული პოლიტიკა, რაც გამოწვეულია თავისთავად საკმაოდ მაღალი ინფლაციით და იმისთვის, რომ მომავალ წელსაც არ გაგ ზელდეს ეს ტენდენცია, ეროვნული ბანკი დღეს იღებს ზომებს, რაც სავსებით მოსალოდნელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში გამოსწორებულია სავალუტო შემოდინებები, მესამე კვარტალში ინვესტიციების კუთხითაც იყო მატება, ასევე გადმორიცხვები, ასევე აღსანიშნავია ტურიზმიდან შემოსულობების ზრდა, მთლიანობაში შემოსულობები იყო დაბალანსებული და პრობლემას ქმნიდა მაინც გაუფასურებული კურსი, რომელიც ყველა სხვა ჩვენ სავაჭრო პარტნიორის ვალუტასთან მიმართებაშიც იყო გაუფასურებული, რაც დიდხანს ასე ვერ გაგრძელდებოდა და გამყარების ტენდენციაც სწორედ აქედან დაიწყო. კი ბატონო, ეროვნულ ბანკმა ამ შემთხვევაში ლოგიკური გადაწყვეტილება მიიღო. კი ბატონო, ამაზე იყო თქვათ მინიშნებებიც აქამდეც, რომ დროსთან მიმართებით რომ შეიძლებოდა უფრო ადრე დაეწყო ეროვნულ ბანკს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ზრდა ან სხვა ინსტრუმენტების გამოყენება. მეორე მხარეს არის ეკონომიკური ზრდა, მესამე მოსმენით დამტკიცებულია ბიუჯეტი, სადაც დაკორექტირდა მათ შორის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მომავალ წელს 5%-დან 8.5%-ამდე. ამ განაკვეთის ზრდით და ასე ვთქვათ მომდევნო სეების ნაბიჯები ჯერთულია, ცხადია იანვარში რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ საუბარი, მაგრამ რამდენად იქონიებს ეს გავლენას უკვე და რა პერიოდში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე? მე დარწმუნებული ვარ, რომ კომუნიკაცია მონეტარულ და ფისკალურ ხელისუფლებას ერთმანეთთან ექნებოდა, ანუ ფინანსთა სამინისტროს და ეროვნულ ბანკს. ფინანსთა სამინისტროს საქმის კურსში ექნებოდა, რომ ეროვნული ბანკი აპირებს გაზრდას მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის. შესაბამისად, ის ზრდის პროგნოზი, რაც ჩაიდო, სავარაუდოდ ამ მონეტარული პოლიტიკის პირობებში ჩაიდო. ეკონომიკურ ზრდაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ უარყოფითად მოქმედებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, თუმცა სამწუხაროდ ამ შემთხვევაში არჩევანი დიდი არ იყო. არჩევანი იყო ცუცა და უარეს შორის. ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ უფრო სტაბილური კურსის და ინფლაციის შემოჭვის კუთხით, რომ ფასები მეტად აღარ გაიზარდოს მომავალ წელს და არჩევანი ვერ გაკეთდა სამწუხაროდ უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდის მხარეს. როგორც ჩანს, ეს ამ ეტაპზე მისაღები იყო როგორც მთავრობისთვის, ასევე ეროვნული ბანკისთვის. მადლობა. გიორგი კეპულაძე, საზოგადოებათა ბანკების ხელმძღვანელი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.